ხელისუფლება პრობლემებს უქმნის მეცხრე არხის რეგიონულ კორპუნქტებს. ზეწოლის გამო მეპატრონეები უარს ამბობენ ტელეკომპანიისათვის საოფისე ფართის მიქირავებაზე. მეცხრე არხის ხელშეკრულება ამჯერად ბორჯომში გაუქმეს, სადაც ოფისის მფლობელს პრობლემების შექმნით დაემუქრნენ. ანალოგიური სიტუაცია სხვა რეგიონებში, სიღნაღში ზეწოლა ოფისის ამერიკელ მეპატრონეზეც კი განხორციელდა. ხელშეკრულების გაფორმების პროცესში მას ბრიტანელი ბიზნეს პარტნიორი დაუკავშირდა და სარისკო გარიგებაზე უარის თქმა მოსთხოვა. Borjomshi mtskhovrebma Ketevan Kelashvilma Metskhriartan khelshekrulebis gaformebidan mesame dges kontraktis shetsqveta moitkhova. Mizezi faruli nomridan ganxortsielebuli mukharis zaria. Ra unda metkva me utkhari rom me politikashi arverevi, ubralot fats vakhiravet metki problemebi gekhnebato, gekhnebat da vsio. Gavitvalis tsine mere sakhlebi ro daatovebines khalks, daungries ukanonot. Gavitvalis tsine qvelaperi rats mokhda. Rats khde tu problemebi shemekhneba is ikneboda ro სახკალოთაც დაუჩებული, ეხლა რაღაც მინდოდა 1500 ლარი და 1800 ლარი. მართალია კეთევან გელაშვილი ჩვენთან ზარის ავტორზე არაფერს ამბობს, თუმცა მანამდე მეცხრე არხის კორესპონდენტ ნატო კოპაძესთან საუბარში მუქარის ავტორად უშიშროების თანამშრომელს ასახელებდა. ბანჩებთან პირად საუბარში აღნიშნა, რომ მას უშიშროების თანამშრომლები დაემუქრნენ, თუ ტელეკომპანია მეცხრე არხს მიაქირავდნენ აღნიშნულ ფართს, ამ შემთხვევაში საერთოდ შემოვარტმევდნენ მას კუთვნილ ქონებას. Analogiuri shemtkhova moxta Qakhetshi Sighnakhshi Metskhri Arkhistvis Partis Mikhiravebaze uari amjerad Amerikelma John Uerdmanma ganatskhada. Partis utskhvel mepatronisats azri satelefono zarmashia tsvlevina. Jonis Daurekes, romelis imqopeba Englishshi tavis sakmianobastan dakavshirebit da gaaptkhiles rom ar sheesrulemina es akt. Amis saputzvelze chven shevtsqutet khelshekrulebis dateba Metskhri Arkhtan. მეცხრე არხის ოფისის მიქირავებაზე უარი საჩხერეშიც უთხრეს. მიზეზად მეპატრონემ ოჯახური პრობლემები დაასახელა. თუმცა როგორც გაირკვა, ბინის მეპატრონე კობა დოკვაძე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელია. სამსახურს არ ქონია შენზე გავლენა. კიდია ყველა ყველაფერი თუ გითხარით ხო? ყველას აზრი.